წინ ავსტო. რა სადამ მომიწყდი? შენ არ ვითხარი, მივდივართო? დე, წავი. ეგ რა არის? დეპრეშა. დაალაგურკი, დაფალო. აუ, როგორ დაკარგე საქმე? რა მეგონი საუნაში მომწყდა? მომი არე რა. კარგი მოგივლი. Вообще თუ შეიძლება დაიბო შენი იყოს. შეიძლება, მაგრამ აუ ზმახარ. ტოტალიზატორში ფული მოიგო და უნდა ავიღოთ. ფული მოიგო? 2000 დოლარი ისეს ხა და მოიგო. გილოცავთ. მადლობთ. პეტრუჩიო. ვიგრიში მოვიტანე. მე ვიცი რომ პეტრუჩიო ვერასოდეს ვერ ადგება იმ სამარტიდან, რა. დარჩი ნინეკას არ მოიგო სულ. ყველა დაქთან ჯეთ რა. ესე გაისვრის ხო იცი? ვისი მსროლელია? ვისია იარა? არჩამი შეიძლება. ფსიქოპში თია დიდღია საქმეები იჭრება ძმაო. რეგისტრატორი პეტრუჩიო რეკოს და არის. გეშინია. შენოთ მე მგონი მოუკვდებ. ძველი ფილმია. სიყვარულს. I love you, baby. If it's quite all right, I need you, baby, for warmth and lonely night.